სადავდე ეს საათი რა იყო დამაგვიანდა სამსახურში სადვეწებო. შე ბედოვლად უკრა რა ადექი ფეხზე საათი მაინც მომაძებნია ადექი ფეხზე აუ რა გინდა რა თონდა მჭხავი ხარ თავზე რა ისე რაც 6 საათზე დამეძინა ჩემი დედა ვატირეთო კითხულობდი ხო мама ამდენი კითხვა არ ვარ გაშვი რომ გაგიფუჭებს თვალებს ახალგაზრდა ასაკში სათვალეებით რატო უნდა იყო ვაი ეს პატრონ სუბედურ შეგაკაცია ადექი ბიჭო დამაგვიანდა სამსახურში მომაძებნინე საათი და გეტყვი და აიღე რა სად არის მითხარი მე აულოვზია ლომბარდში რა თქვი ჩემი საათი და ლომბარდა ბიჭო შენ ნორმალური თუ ხარ ბიჭო შენ ნორმალური თუ ხარ საათი როგორ შედაკლა რისი რისი ხაი გამოვიტანი თობ საყლა და кайრო არ მოხდე მაგ ხო იცი შენ ჰა სადა ბიჭო ბაბუა შენი სტოპი აგრო ეკიდა სად არის თოფი მომის და ნომადი ხო შენი ოხ შენი თამრიკო დედა შენი ზლომარ ჩვარდაგი ყვანია რატო არ მაგონებს გამაგებინე თამრიკო ანიყო ბიჭო რა გაყვანეს მასში არ დააღვიძო რა რემეჯო ძლეს კაცინა არ დამაცინა რა უხვიძებია უკვე რა შებრუნდი გენაცვალე შეიბრუნდი ლიგენაცვალე და თქვა ამგები ჰალო ჩემი საათი და თოფი წაუღია ლომბარდში მართლა შენ გენაცვალოს დედიკო შენა ჰა რას მარტია ხედავ ამას წინებზე ფული რო დამჭირდა მთელი სამეზობლო შემოვიწანწალი და როგორ მოუფიქრებიებს არა მე რატო ვერ მოვიფიქრეს და ჩემ თავზე მომდის ეკლა ბრაზილია ხო გურიმე დედაშვილი ცოტა მე ჰეი ყარახა დაჭრილები ყარახა თქო რას მარტი ხალო რა ჩემი ტელეფონი წაუღიათ ჩემი საათი და თოფი წაუღიათკო ლომბარდში და შენ რა გიხარია შეძაცოდო რა სმარტია აი აი ნუ ღერია ნუ დაგჭხავი ხა რა მართლა თავზე რა 30 ლარი დატოვე და გამოგიტან რა საღამოს უეჭველი გექნება რა ლაპარაკო ბიჭო შენ 30 ლარად დატოვე 2500 ლარიანი საათი და 30 ლარად 1200 ლარად ჩაიბარეს ჩემი დედა ვატირე უბრალოდ ეგ 30 ლარი ცირაში მჭირდება როგ ვაბარტყო რა და დაგიბრუნებს აღამოს ყველაფერს ვაფშე რაც დაგილომბარდი. ჩემი ბარტყი, მართლა ჩემი ბარტყია რა. ჩემი ბარტყი კი არა, ჩემი ბარტყი კი არა. ეგ სკამია გადარი, საგში რო გადავაფშე ერთი წელზე რა. სკამია გადარი, საგში. გამარჯობა. გამარჯობა. ეს დედა ჩემმა გამომძავნა რა, ეს გუშინ ფრისპინა იყო ჩვენთან ჩამოსული. სარეცხი მანქანა გვათხოვეთო, სარეცხი უნდა გავრეცხოთო, დედა ჩემმა დამაბარაოდა. თუ მოჩით, წავიღეთ იმ სარეცხის მანქანას. ჩამოგიტან. კარგი. ცოტა ხა. ამერი. შენ ვიჯო სრულჭკუაზე თუ ხარ, ვიჯო შენ ლებს, რამესმის ეს მეზობლის სარეცხი მანქანა როგორ დაალომბარდა, ვიჯო. კრალი. გამოვიტან ახლა აი ბაბუა შენის დაქონ ხმარ და ატამივით გაგიპობ შუაზე თავს აუ ჩემი დედა ვატირე ლეტა ეგ ხმალი მართლა მქონდეს რა მაგარი მაყუთია ვიყი მაგაში ხმალის დალომარდებული და ბიჭო ხმალი ბაბუა შენის რელიქვია შენი დიდი თამრიკო თამრიკო რა იყო კაცო რა ვერ დაშოშმინდი შენ კიდე წადი სამსახურში არ მიდიხარ მივდივარ მაგრამ ეს შინია რატო დალომბარდებული არ დაგხვდე ზიზიც. ჩვენ ორივე დედაშვილი ერთმანეთის ალიკვალი ასე რანაირად გვეთით. თქვენ რისი ღირსი ხარ? ზიზი ორივე რომ მოკიდოთ, ყველა გაქნიოთ ამ ფაჭრიდან, მაგრამ მუხის ჯარჩო მეწოდება. მუხის ჯარჩო. ასლობა. არა, ისა კაკალი კიდე. იმენა ვაშლია. ხისეღში დამქონდა აქეთი კიდე იმენა ჩამძრა ჭაჭები იმენა არავინ არ დაიტოვა ეგ. შვაშლია. ხედავ ხალო ეს ერთ ლაპარაკო ხედავ ხედავ და დარდით აღარა ვარ რა რაღაცა რომ ძიმია უთხარი მამაშენს და დაიხმარე რა მამა არი კაცო უცხო ხუ არ არია რა
უი мама ღმერთი გაგიწყრა თქვენ ორი ხეს ერთად ორივეს რა გინდა თუ ბიჭო ჩემ კალო შენ მაინცღა უნდა შეიგნო ამ კალო დროს ვერ გებულობ დროს ელევე საათი დაალომარდა ტელეფონი წინა კვირაში გააქანა ქალაქის ტელეფონს არ აქ საათი ზეზე ხვდები რომელზე უნდა წავიდე და წამოვიდე სამსახურიდან სანამ ისი დაულომარდებია ძნცამო მე ახლა გავდებ სამსახურში მივდივარ სამსახურში მივდივარ ახლა მე და ან საღამოს რომ მოვალ სახლში დამხვდეს ყველაფერი ან სახლში დამხვდეს ყველას გარეშე გასაგებად ხო ვამბობ სადა ჩემ ბეგზაცველები გასო გუშინ არ დადე ეს სკამთან არ დააწყე გუშინ რომელ სკამთან რომელი გვაქვს სკამი რომელ სკამთან უი მე ის ძველი გადასაყრელი სკამები ნეტასად წავიდა უი შენ და მე რომ ვაკავა ძელდინა ხელის აა ზაღალა მე სამსახურში მივდივარ და თქვენ აი ჩემი დედავატიე რა ჩემი დედავა ეს კაცი ლინარი რა ეს კაცი ვინ არის რა აი ჯეკბოტი ხო დამეცემა რო დისღაც რა აი ხო ვინცი და ხო გრძნობ რომ დამეცეს ეს ჯეკბოტი პირველი წირას გავაკეთე აი მას გავყიდი ამ ახوارს ამას და სხვა მამას ვიყიდი დაურეკო დედუცი ნანადეიდას ხა ნანადეიდას ხალო რა ნანადეიდას ფსიქოლოგის ფული თუ გაკ მე მომეცი ხო იცი როგორ მამშვიდე მოგცემ მარას ვიზავ კაცო მოგცემ ორცი ფსველოდები ლოტოში და თუ დავსვი მეცაც მოგცემ გენაცვალე რა რომლები დაწერე 4 და 7 რატო დაწერე 4-იანი რა ჩემი დაბადების დღე რატო არ დაწერე ბეთმე ბიჭო ძალიან გთხოვ აი ყველაზე სწრაფად თუ შეგიძლია რომ მოყვიდე გამოხანდი და გელოდები რა შენ თავს ფიცავარ მოიცა კარებზია ვიღაცა შენი თეთო ბიჭო რა ფილეთი დავახარ სპაიდერმენ რა ნაირად გაიჩიტი ასე მალის ორ ფილეთში მეცერა შენ ჩემო ხوار და მოგვიანეთი თო დავახარ რა შობი ვილიარელი რა შობა ბიჭო ძალიან შარში ვა შენ თავს ფიცავა რა мама ჩემის ოქროები საათები ვაში ყველაფერი ხმალი ყველაფერი დავალობარდე რა და უეჭველი ჩამოსატანი მაქვს ეგ ფული ზმა საღამომდე რაღაცა უნდა მიჩალიჩო, უნდა მომაგებინო, ჩემ თავს გაფიცებ. მიდი, რა გთხოვ. კაპიტალი რა გვაქვს მა? 30 ლარი. ხო არ გადაობ შე ჩემო 30 ლარად ძველებსაც გამოგატანინებ თო. დავაი მე. ჩაიწერე შე. მანჩი, შემ. კაი რა мама, კაი რა, ეხა საათს ავტობუსით ხوار წავიღებდი თო. დავახან უკრიზია, ლაშები მილიარიანი ლაშება. ეს ვინ არის? ჩემს სახლში რა გაფავს თუ? პეტრელა ვალუკრეცია თუ როგორ არ გახსო? იდესო გადაგებინე შოკრიშანთან ლუკრეცია. სულე როტო გასეცკით ხო რა მოუშალე ნერვები ბაბაშეს რა შეძობას მიცავარ თუ? ციტაზე მეწერა ბიჭო ორი ციტერი მიდო და ზედიზე შოკრიშანზე სიბო და ყვითელი წამოვიდა თორე იცი რა მაყუცი იქებდი ლუკრეცია. ბაბში ყველაფერი გამოქონდა. ეს ვინ არის? როი კლაკნებ ამ ჩემს სახლში არ დაგანა ბაზანე ძვარე ორივე გადაგიხსნით თავდე ტაბრიკო. აი მიდი გამოუშ. სადაც ჩაიწერე შეჩე. გამოვიდა მიდი შეჩე. ზიმბაბვე ჩემპიონატი ძმა. ზიმბაბვე დავაი. ია დას 95. ხო. და ზიმბაბორას თამაში კარო ჩემ მარჯვენა მცველს გაიტანს მანქანას მა რა მანქანა გაიტა განაი ბიჭო ძაცუს ადგილას არის სტადიონის მან ცენტრალური მაგისტალი გადის მარჯვენა კუთხეზე ზმა იქ ვინ შეიძლება ეგრევე დააკნათირებს აბა ძაცუს გადინა მოტორბეთო თამაში ზმა პირველი ტაიმის ბოლოს 5 ბურთი შევარდება ერთდროულად შენ ზმობას ფიცხარ სტადიონზე ბიჭო 5 ბურთი რანაირად შევარდე მე შევხრი შეჩემა რა ხი ბიჭო ბურთი შეკრავ ხოთა და მესამე მესამე არ ვიცი შეძობას ვიცი რეგორი დაწერე რაღაცები მეც მიწერია იცი რა ქენი იგოეთი რეალის იგოეთის პირდაპირი გამარჯვებას მა შეძობას ხო გადა ვიგოეთი რანაირად გამარჯვეს ბიჭო ბიჭო იგოეთი რო რეას ხდება ეგ უკვე გამარჯვებაა ძმა კაროჩე მე რეაგირსი რა კაროჩე დავალ დავალ კონდიციონერის პულტის დაალომბარდე შე
ხო. მე რა გამოგერთო მაინც, გამეკინა წვილი. ხენ ზრუჟგვაზე თუ ხარ ვირაკარ დროამჭერი ჭკუიდან. დი ხა კიდე არ დაიწყო ჭხუბი არ გამაკიშო რა. რა დავის, უაბა ცეკვა რა უნდა დავის, გამაკებია. რა გავაკეთო, მითხარი. აჩი. ვირაკარ თქვენ ნორმალურები თუ ხარ რა ოჯახში უცხოვრობ გამაკებიო ზინებ ხო შეიძლება. აჩი. დასაცმელი ვერ დავაფხვი ერთმანეთს რომ ჩამიცვა ნორმალურად. ჰა? რა იყო ჩემო საყვარელო გამბავი? ასეთ გეგაღამი ჭუბი გასა გამიგონია. ხო გაჩვიდო. რა შეესახო იცით? ვიცი. აქ მარტო ბავშვის დანაშაული არ არის, ყაჭოს მშობელი არ დავალი და დამნაშავე. მშობელი უნდა იყოს მაგალითი შვილისთვის. ესო იყოს გზამკვლევი ამ რუტინულ ცხოვრებაში. მშობელი უნდა იყოს მშობელი უნდა იყოს კრისტალი გამჭირვალე, მშობელი უნდა იყოს ყველაზე წმინდა წყარო ანკარა, მშობელი უნდა იყოს ბოდი შეცეთ ეხლავე გავიხსენებ ამ მშობელი უნდა იყოს ესე თავი ყავახორდა არა პრინციპში დალეული მაგ რომელ სართულზე ვარ მე მე-16 ხედავ რა სიმაღლეზეა მომსულა. გამაყვიდა. ხატი ხელთუქმნელი, მშობელი უნდა იყოს. ხატი ხელთუქმნელი. დიდი მადლობა. ხატი ხელთუქმნელი. ხატი ხელთუქმნელი, მშობელი. გასაგებია. გასაგებია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხალბატონო, გასაგებია. მადლობა. არემი. გამოგვიყენე. ყველაფერი ლომბარდში მიგა, ესო დაიყვანო, არ გიდა ლომბარდში. შენ თავს ვიცავა და ჩემი დედავადრე წაყვალილი მყავდა. როცა არ ჩაიბარეს და ყუთი არ აქვს. ყუთი არა, შენ ხო გაქვს ყუთი? ჰო? გამოდი გამიზეხი და დამარ. საწამო. არ შენ არ მაინტერესებს ასე ლომბარდში უნდა დაგტო. ლომბარდში არ მინდა ფულს თუ არ მომცემერ, გაჟო ისე დაგტო. დაგაჩუკე. შენ კარი გამახსენე, მიდი გავუძებ წინ. მიდი, დადი. ადი, არ ვიცი ლომბარდში, მონების ბაზარზე, ელიავაზე, დაშლებში. რა ვიცი, დადი, სადაც გადი, გადი. გადი, მოიწე ესე რა არის? დადი, შიშველი. დადი, შიშველი მოგი. მეტყვი, გადი გამოდი. აუ, ერთი თხოვნა მაგრა თქვენთან რა. ჩვენი იუთუბ არხი რომ გამოიწეროთ და ფეისბუქ გვერდი რომ მოიწონოთ რა. ეგ ორი დამჭადა სერიოზული ბილეთი მომდის თქვენს მომასპინძავარ.